ირინა ტაბაღუა. Ზოგადად წერას არ აღვიქვამ როგორც პროფესიას. ეს მოვიდა წლებთან ერთად, განმეცხოვრებასთან ერთად, რომ ერთ დღესაც ძალიან კომფორტულად აღმოვაჩინე საკუთარი თავი, რომ დავიწყე წერა, ამბები, საკუთარი ამბების გადმოცემა კალმით. და რაც იყო მთავარი, ანუ ის თავისუფლება, სადაც მე თავი ვიგრძენი, სრულად თავისუფალ ქალად და იმდენად სიამოვნებდა ადამიანებთან ურთიერთობა, აი ეს გულწრფელობა, აი ნდობა, რაც მე ამ წიგნის დასრულების შემდეგ ასე ეჭვებით მოიტანა ამ ძალიან ძალიან გულწრფელობა, მაგრამ საერთო ჯამში კარგად დარჩა. ანუ მიხვდი, რომ შენ ვინც ხარ, ის უნდა იყოს საზოგადოებასთან. ეს იყო ძალიან ძვირფასი სიხარული, რომელსაც არ დაკლებია არც ცრემლები, არც აი როგორ გითხრა, რიცი რა განცდა მქონდა, პირველი განცდა რაც იყო, დამიბარეს ირინეს პარკის წინ და მიკვირდა, მეთქი, რატომ ანდა მაინც პარკის წინ, ეს უკვე ალბათ რომ ირინე მქვია და აქედან გამომდინარე. მაგრამ ყველაზე გასაოცარი ის იყო, რომ ვდგავარ და ველოდები, რომ ვინმე მოვა და დავიწყებთ რაღაც სიუჟეტის ჩაწერას. და ყურში მესმის, აი იმ შუა ბაღში ჩემი ლექსები. აი მე მეთქი, ეს რა ხდება? აი თავი მეგონა სისმარში და ხე დავუცებ, რომ რაღაცნაირად შემოვბრუნდი და რატი ამაღლობელი და ხელში საბა გავოგნდი. არა და წარმოიდგინეთ, შორტლისტში ყოფნა ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის და აი სიმართლე გითხრათ რა, არ მქონდა იმის ამბიცია, რომ მანდამაინც მე მომცემდნენ ამ პრემიას. აი იმითაც კმაყოფილი ვიყავი, რომ აი ვფიქრობდი, რომ აი ჟიურისთვის იყო ჩემი ნაშრომი, რაღაცას ნიშნავდა და აი ამით ვიყავი ძალიან კმაყოფილი, მაგრამ ნუ ეხა ეს პრემია მივიღე და მხოლოდ მიარა და ეს მიიღო ჩემმა ქალაქმაც. არ ვიცი, ხანდახარი და თვალის რო გამეპარება სუვენირისკენ მიკვირს. მე მომცეს ეს თუ არა, ეგეთ რაღაცა. საერთო ჯამში ვფიქრობ, რომ შემდგომ წიგნებში იმდენი სიხარული და ემოცია არ მექნება, ნუ თუ კიდე მხვთაწილად და მე დავიმსახურე ეს პრემია, მაგრამ აი პირველ ნაშრომში, აი პირველ წიგნში ეს იყო ძალიან ბედნიერება, რაც არ ვიცი, არ შეიძლება ადამიანმა ამით უმეტეს ემოციურმა ქალმა არ გამოხატოს და მადლობის მეტი რამე თქმის. და ეს ხვთაწილად ჩემს ქალაქს. და ეს არის ყველაზე მეტი სიხარული ვიდრე მე, რომ ქალაქს აქვს საკუთარი. ტელეფონს ხარი. აი პირველი რაც მიხარია, რომ ეს ტელეფონს ხარი იყო ცნობადი გასულ საუკუნეში. მაგრამ იმდენად მერე მიჩქმალა აღარავინ, რაღაცა იყო პოპულარული სტალინიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მას უყვარდა ეს ტელეფონს ბატკანი და თავის საყვარელ კერცსაც ამზადებდა. ნუ მერე ისე მოხდა, რომ თვითონ ეს თვითონ სახელი წამოვიდა. ერთ დღეს დავსხედით მეგობრები სოფელ ტელეფაში, რატომღაც მოვხვდი, სახალწლო სუფრა იყო და მახსოვს, შემოხავთ ლარნაკზე ეს პატარა ბატკანი შემწვარი და შევხედე და
ისე შემეცოდა, თავიდან კურდღელი მექონა, მაგრამ ვერა თქოს რომ ეს არის ბატკანი. აი ვერ შევჭამე. აი რაღაცნაირ ისეთი შებრალების გრძნობა გამიჩნდა კერძის მიმართ. Да, ай იმ დღიდან დავიწყე მე ამ ჯიშის ცხვარზე რაღაც ინფორმაციების მოძიება, ну მეგობრებიდან, ასევე ინტერნეტიდან და ай თავიდანვე ეს ცხვარი ჩემთვის იყო ქალივით და ზუსტად ქალივით დავაბინავე ციგნშიც. Ну მგელი მე სტალინის სახით მოვიდა როგორც მამაკაცი და საერთოდ ბავშვობაშიც გვახსოვს ჩვენ მულტფილმი მგელი და კრავი. აი იმ პატარა ასაკიდანვე აღვიქვამდი რომ ბატკანი იყო გოგონა და მგელი იყო ბიჭი. და რაღაც ერთმანეთს აშინებდნენ. ხო და წამოვიდა მე, წამოვიდა და რაღაცნაირად ისე გადავიქეცი ცხრად. არის მე ტექსტიც, რასაც დავარქვი სათაური და წიგნიც მიედინება ისე, რომ სულ ბღეჭელობ რაღაცა ესე გავდივარ. და რა ვიცი, მიხარია, რომ ყავს მკითხველი და იცი როგორი ქალბატონები. ქალბატონები, რომლებიც მეხმიანებიან, რომ იმ ტექსტებში თავიანთი განვლილი ცხოვრება შეამჩნიეს. ზოგი მადლობას მიხდის, რომ რაღაცაერთ ერთმანეთის სულები დავინახეთ ამ ყველაფერში და აი მართლა დროა დღეს რომ აი ქალებმა რაც გავიარეთ კარგად თუ ავად და თუ შეგვიძლია ეს ჩვენ ან ხატვით გადმოცეთ ან წერით თუ თუნდაც საუბრებით ერთმანეთში აი აუცილებლად უნდა ვთქვათ იმიტომ რომ აუცილებელია იცი რა არის ქალი მე მიმაჩნია გაჩუმებული ქალი ძალიან ცოტოა რა ვიცი მე ეს ვისაუბრე და მაგრძელებ რა ამ საუბარსაც და აი შემდგომი ციგნი ცოტა ისე თერჯოლის სივრცეს უკავშირდება მაგრამ ის კიდე რაღაც სხვა სიახლე არის სადაც ჩემი ამბები კიდე უფრო მეტად ვრცლად და ახალი სახეებით და ახალი ემოციებით ისე დაგროვდება და ნახოთ რა იქნება. ეს სიტყვა წარმატება, ჩემმა ბევრმა მეგობარმა თვითონ სასტიკად არ მიყვარს. ერთი წარმატება არ მიყვარს და მეორე მუსა. აი, სულ ერთმანეთს რომ წარმატება, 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 რაღაცა წარმატება მე შევცვალე წინსვლით. რაღაც ამ სიტყვით შევანაცვლე, მაგრამ ჩემი პირველი წარმატება მაინც აი ქალური ბედნიერებისთვის შვილები. მე ამას ყოველთვის ვიტყვი, რომ მაგრამ მწერლობაში, ну, რა თქმა უნდა, საბა, ხო? ჩემი პირველი წარმატება მწერლობაში საბა. აი, გულწრფელად რომ თქვა, მე ვიცი როგორს მიცნობს დედა, мама, ჩემი და შვილები და ჩემი ძალიან ახლო სამეგობრო. ეხა საზოგადოება როგორს მიცნობს, ეს უკვე მათ უნდა ვკითხოთ, ხო? და არც დავინტერესებული ვარ დიდად როგორი წარმოუდგენი ვარ, ა როგორც საერთოდ არიან ადამიანები და ყოფილი ჩემ ცხოვრებაში, რომ მიცნობდნენ შორიდან, მაგრამ ახლოს რომ გამისნოს ზოგს უფრო მეტად მოვეწონე ხასიათებიდან გამომდინარე ზოგმა ვერ გამიგო. ეს ხდება, ხო? ყველა თავისებურები ვართ. რა ვიცი. ჩემი პირველი ინტერესი, ну, რა თქმა უნდა, შვილებს მომავალი. აი, რომ ვიყო, რომ მხოლოდ ჩემი თავის წინსვლა და აი ჩემი თავის მხოლოდ ინტერესი არა. პირველ რიგში ბავშვები და ბავშვებთან ერთად, რა თქმა უნდა, მეც. ბავშვობა მქონდა საოცარი. იმიტომ რომ ორი წლის ასაკიდან აბსოლუტურად ყველაფერი მახსოვს. აი ის ბაგაბაღის
მომენტებიც. აი, ხა ცოტა შეიძლება მეტი ჩრობაში ჩამეთვალოს, მაგრამ ვიყავი ძალიან ლამაზი ბავშვი. Ну, ფოტოებიდან, დედიდან, მამიდან, ну, ჩემ მშობლების მეგობრებიც აი გზაშირებ ხვდებიან. იყავი ძალიან ლამაზი ბავშვი, ძალიან განსხვავებული და ვიყავი ძალიან შიშარა თავიდანვე. ძალიან ცელქიც ვიყავი. აი, საშილად ცელქი გოგონა ვიყავი. რომ მახსოვს, მაგრამ ხომ მიყვებიან მერე და მერე რა ხდებოდა. მაგრამ ყველაზე კარგი მაინც ეს 90-იანები, ასაც ქვია, აი ბავშვობის გემო, ჩემს თანატოლებთან ერთად აი სიამოვნებს გასახსენებლად, რომ აი მართლა გავიარეთ ბავშვობა. Ну, ეხა აღარ დავიწყებ ვის კომფორტი ქონდა, ვის არაკომფორტი თუ თვიყავით განებიურებული, მაგრამ აი ის ეზო, ის ურთიერთობა, ის რაღაცა ყოველთვის მქონდა, აი და წიგნშიდაც, აი მთელი ბავშვობა რაც მახსენდება, აი წიგნშიდაც დავაბინავე ეს ჩემი ბავშვობა, ეს ჩემი ამბები, რაღაც ყველა აი 2 წლის ასაკიდან დღემდე დღემდე აი ზუსტად ის ამბები დაიწერა და იწერება, რასაც ირგვლივ განვიცდიდი და არის ჩემს მეხსიერებაში. თვისება რისი გამოსწორებაც მინდა? აქვს აზრი, რომ გამოსწორდე, როცა იცი, რომ ვერ გამოსწორდები. ჩემი თვისებები არის თვისებები, რომელიც არ მომწონს და ხედავ, რომ არ მოსწონს ჩემი ოჯახის წევრებსაც, მაგრამ მე ვიცი, რომ ვერ გამოვასწორებ. აბსოლუტურად არაფერს არ ვნანობ. აი შეიძლება რაღაცები გავიხსენო და იყოს ის რაღაცები დღეს სანანებელი, მაგრამ მაშინ ის მინდოდა, რომ ისე ყოფილიყო და აზრი აქვს რაიმე ზინანო? გონი არა. არასოდეს არ ვიქნები ყალბი. აი ზუსტად ისეთი თამამი, ძალიან თავისუფალი და ვიტყვი იმასაც, რომ მიყვარს სიკეთის კეთება. Ну, როგორაც შემიძლია ისე. აი ყალბი არ ვიქნები, რაც ასაც ხედავს ჩემი ძალიან ახლო ადამიანები. კალორი ბედნიერება და ეს კალორი ბედნიერება მარტო არ არის საპირისპირო სქესთან იყო ძალიან კომფორტულად. ზოგადად ყველანაირად, აი ქალი უნდა ივსებოდეს აი საშუალო დონეზე, დაც ყველაფრით, რაც ხელმისაწვდომია, რაც აი სულ ქალებისკენ ვარ. აი კაცთან დამნაშავეც რომ იყოს ქალი, აი მაინც ქალს გავამართლებ. და აი კალორი ბედნიერება, აი ყველაფერი თუ რამე შედის კალორ ბედნიერებაში, აი უნდა მიეცეს ყველა ქალს საშუალო დონეზე მაინც. აი პირდაპირ ვიტყვი დილა, აი ჩემი დილის რუტინა. სახშიდაც შეიძლება რომ მოისმეს დედა ჩემი და მეთანხმება. აი დილა როგორია ისი ჩემთვის? სანამდე თავს მოვიწესრიგებ, ყავას გავიმზადებ, რაღაც მოვალ ჩემს ხასიათში, მანამდე აბსოლუტურად არავინ არ უნდა შემეხმიანოს. აი საძინებელშიც, სადაც ყველაზე თავისუფალი ვარ, აი შეიძლება კაკუნმაც კი გამახიზიანოს. აი რა გავაკეთო, სიმართლეს ვამბობ. აი უკვე რომ ყავას მივირთმე, რაღაც გავლამაზდები, რაღაცა სარკეს ვეტყვი, რომ დღეს იმდენად ლამაზი არა ვარ, როგორიც გუშინ ვიყავი. ან რაღაც საერთოდ მიყვარს სარკესთან საუბარი და გავამხელ ახლა თქვენთან. ანუ ახლა ხდება, არის რამოდენიმე ტექსტი, ანუ ლექსი, რომელიც სარკესთან დამიწერია. ანუ ამდგარ ვარ, გამიხსენებია ამბები, მისაუბრია სარკესთან.
და ზოგადად მე მიყვარს ჩემ თავთან საუბარი და ჩემს შვილს უთქვამს ხოლმე ჩემს გოგონას რომ დედა ვინმე ყავს სტუმარი თუ რა ხდება ან აი ერე გავჩერდები ხოლმე უკვე ვერ ვაკონტროლებ თავს რომ რაღაცები ხან ვეჩხუბები ხან ჭკუას ვარიგებ ხან რაღაცებს გეგმავთ მე და ჩემი თავი ყოველთვის რაღაცებს გეგმავთ მაგრამ აი ეს ყველაფერი ეს გეგმები და ეს საუბრები რომ მარტო ჩემ თავთან რჩებოდეს კიდე არაფერი მაგრამ ეს ყველაფერი მე ვერ ვიტევ რაღაც მეგობარს უნდა დავურეკო მოვუყვე იცი ეს ასე ხშირ შემთხვევაში ეს ძალიან ღიაობა დამღუპველიც არის მაგრამ იმდენად კომფორტულად გრძნობ თავს რომ მე რაღაცნაირად აი ვეშვები აი რაღაც ვიცლები ამ ყველაფრით რომ თან ანუ რატომაც არა რა ну ეგეთი რაღაცა და ამიტომ ჩემი რამოდენიმე ტექსტი სარკესთან დაწერილია. აი უცებ მოსული და აი გაგცეულوار და მეორე კალმით ფურცელზე გადამიტანია. მე ჩემი სახლი ყველაზე კომფორტული გარემო. ჩემი სახლი, მაგრამ განსაკუთრებით ჩემი საძინებელი ოთახი. Ну, მეკობრების წრეც, მაგრამ აი რომ თქვათ, სადმე ხარ, კარგად მოილხინე, კარგადაც გამოთვერი და უკვე ერთი სული გაქვს, რომ წახვიდე შენს საკუთარ სახლში. აი პირდაპირ არ ვიცი ეს ვის როგორ, მაგრამ შეიძლება უწესო, აი კარებიდან რომ ფეხს აცმას გაისვრით, ან შუბას გადააგდებ და აი შედიხარ, აი შენს კომფორტულ ზონაში შედიხარ, სადაც ის ადამიანები გვხვდებიან, რომლებსაც ძალიან შეჩვეული აქვს შენი ცუდი თუ კარგი წესები. რაღაც აი სახლია. სახლია, სადაც გავიზარდე. აი, თუნდაც ის ხედები, შეიძლება რაღაც საოცარი ხედები არ იყოს ჩემი ფანჯრებიდან, მაგრამ აი, მაინც სხვა არის, რა, აი, არ არსებობს. სად უნდა წავიდე? აი, ვერ ვცლებ, აი, ორი დღეც მიჭირს რა. აი, უკან დაბრუნებაზე მაქვს თვალები. არ ვიცი, ყველაფერი შეჩვევადია ხო, მაგრამ აი, ჩემი სახლი არის ძალიან დიდი კომფორტი, აი, სადაც ვარ და აი, სხვანაირად რო სულთქავ, აი, შენს ეზოში, შენი ფანჯრები და არ სახლი რა. აი, ამაში არავინ არ შეგმედაოს, ვიცი რომ ბევრი დამეთანხმება, რომ სახლი სხვა კომფორტია. აი, ამაშიც მართალი ვიქნები, ხა მე და სამზარეულო. ეს არის განწყობაზე. აი როგორ რაღაც არის რომ უცებ იცი რომ რაღაცა ან ახალი წელია რაღაც დღესასწაულია ხო და გიწევს ფუსფუსი აი არ ვიფუსფუსებ შეიძლება ისეთი განწყობა მქონდეს რომ მთელი დღის განმავლობაში ერთი ფინჯანი ყავი შემოვიფარგლო და დავტოვო სამზარეულო ფათაშორის მიყვარს ძალიან დაალაგებული სამზარეულოს მზერა მაგრამ აი ხა ჩემს სახლში ძირთადად დედა რაღაც მზარეული მაგრამ თუ რაიმე მომესურვა მე თვითონ კერძი ხშირად უთქვამს мама ჩემს რომ დედაზე მეტად მე უფრო გემრიელი ხელი მაქვს მე და სიყვარული მოვდივართ ღრმა ბავშვობიდან ძალიან კარგი რა თვითონ სიტყვა სიყვარული კარგია კარგი რამეა მაგრამ ერთი ცუდი თვისება აქვს იღლება და ვუხლით ადამიანები ეხლა კონკრეტულ საპირისპიროს სქესთან მაქვს ეხლა საუბარი მაგრამ რაღაცების გადარჩენა შეიძლება მაგრამ როცა ხვდები რომ ის ვერ გადარჩება ხო აი რაღაც დამსხრეულს ვეღარ აწებებ ხო ანუ რაღაც ანუ უნდა შეშვა რაღაც იმიტომ რომ უნდა დატოვო ისიც კომფორტში შენს მაგრამ ზოგადად აი ყველანაირი აი სიყვარული ხო არ ცდება დედის შვილის მეგობრის და ასე შემდეგ მაგრამ თვითონ სიტყვა სიყვარული ჩემთან არის ძალიან ნახლოს რომელიც მე ძალიან დიდხანს მეყვარება ეს სიტყვა თვითონ
აუ, საშილად რისკიანი ვარ, მაგრამ არ არსებობს, რომ ვიხსენებ ყოველ ჩემ რისკს, მოყვება შიშები. მოყვებოდა. მაგრამ რომ ვიცი, რომ იმას შიშები მოყვება და მე რამე გამიფუჭდება ამით, აი მაინც რისკზე წავალ. ვიცი, რომ გაფუჭდება რაღაც, მაგრამ ეს არ გამოდის ბოროტული რისკი. ეს კიდე ბოლომდე არ გავიხსნები. რაღაცები ხო შეიძლება დავიტოვოთ ჩემთვისაც. ანუ ეს არის რისკები, რაც მე ცხოვრების წლებთან ერთად მანიჭებდა ძალიან დიდ სიამოვნებას და ალბათ ღირდა სარისკოდ. და ოცნება, ოცნება. აი ბევრჯერ დავფიქრებულ ვარ, ოცნება ძალიან ბევრია. ბევრი რაღაცეებიც გვიხდება ადამიანებს, რომ გვიოცნებია რაღაც. მაგრამ რაღაც სასწაულზე არ მიოცნები. აი, რაც ვერასრულდება, აი, არ გავყოლილ ვარ ფიქრებს, იმიტომ რომ ეს ფსიქოლოგიურად ის სხვაგან მიყავხარ, მიყავხარ და აი რაღაც დამარცხებულად რჩები. მაგრამ სამომავლოდ ვნახოთ შემდეგ. ნახოთ ისიც როგორ იქნება, როგორ დავბერდები, რამდენი წელი ვიქნები ამ ამიერში. ნახოთ, მაგრამ ჩემი ოცნება ალბათ იქნება ბევრ შრომასთან ერთად, ბევრ კითხვასთან და წერასთან ერთად, ანუ იმდენად ჩემშია ეს უკვე ყველაფერი. Ну, ერთი მინუსია, რომ საქართველოში ვცხოვრობთ და საქართველოში ამით იჩაგრება მწერალი, მაგრამ ალბათ მწერლის ოცნება მაინც მიდის ნობელთან. არა, ვერ ვიტყვი, რომ ძლიერი ქალი ვარ, ძალიან შიშარა ქალი ვარ. აი, ვერ წარმოიდგენთ, იმაზე მეტი შიშარა ვარ, ვიდრე ადამიანს ეგონება. აი, მაგალითად ცხოველები, ძაღლი ძალიან მეცოდება. გამიზრდია კიდეც, მაგრამ აი შიში, აი ძაღლთან ურთიერთობაშიც რაღაც შიში მაქვს, რომ ვიცი, რომ უნდა აგიკბინოს ან შეგიყეფოს. ანუ მაგრამ თვითონ აი მე ძლიერი ქალი ვარ, მე ახლა ამას ხელს რომ მოვკიდებ, აუცილებლად გავაკეთებ. არა, რამდენი ეს თქვი, იმდენი დაუმარცხდი. ქალი ვარ, ვიცი, რომ ძალიან ქალი ვარ. და მირჩევნია ვიყომ შიშარა და მირჩევნია კაცთან ვიგრძნო დაცულად თავი. არ აქვს მნიშვნელობა ეს საყვარელი მამაკაცი იქნება, мама იქნება, თუ მეგობარი და ასე შემდეგ. ანუ ქალებმა უნდა ვიგრძნოთ რაღაც ისე უსუსურად მამაკაცებთან თავი, რომ აი რაღაც, აი მგელი ხომ ყავს კაცად და აი სხვა. აი იგივე მომენტია, რომ შენ რო გრძნობ ადამიანებთან, მამაკაცებთან დაცულად თავს, უკვე ის შენი შინაგანიც გაძლევს იმ სტიმულს, რომ ცოტათი მაინც იყო ძლიერი ქალი. საკუთარ თავს უკვე ვეღარაფერს ვერ ურჩევ. ერთს ურჩევ, რომ იმაზე ცოტა ინტიროს, ვიდრე ტირის ხოლმე. ავიდა, აი ცრემლები მასწრებს. რატო მასწრებს? აი რაღაცის გაფიქრებამდე ცრემლები მასწრებს წინ. არა და საერთოდ არ მაქვს მსახიობის ნიჭი და ბევრი მსახიობი ამ ცრემლებზე ოცნებობს. აი რაღაცე თავისით მოდიან რა, აი ბავშვივით, აი მართლა პატარა მუსუსული ბავშვივით მომდის ეს. აი რაღაცა ჩემ ფიქრებში წავალ ტირი ვარ. ალბათ ეს ცრემლები მიდის იმის ხარჯზე, რომ მე მათავისუფლებე რაღაც ცუდი აურისგან. ვურჩევ იმას, რომ ბევრი იშრომოს, იმიტომ რომ შრომის გარეშე არაფერი არ ხდება. და მესამეს ვურჩევ, რომ აი დარჩეს ის ქალი, რაც არის თავისი ცხოვრების მანძილზე, სანამდე იცხოვრებს რა. აი ამას ურჩევ. Ну, ეხა შეიძლება გადავუხვიო კარგ ამბებშიც, ცუდ ამბებშიც, მაგრამ აი ყველგან, ყოველ გზაჯვარედინზე იყოს ის ქალი, რაც არის. უბრალოდ არითამაშოს.
ამოდი ერთი სიტყვით შემოვიფარგლები და აი იმ სიტყვაზე ყველაფერი აქვს, ჯანმრთელობა.